Und ich schulde auch nichts, ihr Problem ist auch nicht. Entschuldigung, es hat die Anna. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან ცხადია 2016 წლის 19 მაის ხურჩაში მოკლული საქართველოს მოქალაქის გიგა ოთხოზორიას საქმის გამოძიებას. ჩვენი პრინციპული პოზიცია არ შეცვლილა, აუცილებელია მკვლელობაში ბრალდებული პირის, ბატონი კანჯიოღლის უპირობო დაკავება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მაღალი პრიორიტეტი საქმე ცენტრალური მთავრობისთვის. სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ ზოგადად რეგიონში მიმდინარე სამხედრო წვრთნებისა და სამხედრო ინფრასტრუქტურის განვითარების ფაქტებთან დაკავშირებით. ჩვენი ხედვაა, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიებები ზოგადად საფრთხეს უქმნის ადგილზე არსებულ მშვიდობასა და სტაბილურობას. გარდა ამისა, ვისაუბრეთ მონაწილეებთან დღევანდელ შეხვედრაზე ოკუპირებულ გარის რაიონში, ეგრეთ წოდებული სასაზღვრო ზონის და ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების სამომავლო დახურვის ფაქტებთან და საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენი პრინციპული პოზიციაა, რომ ნებისმიერი რეგულაცია თუ შეზღუდვა, რომელიც შეეხება ადგილობრივი მოსახლეობისთვის ყოველდღიური ყოფაცხოვრების გართულებას და მათთვის ფუნდამენტური უფლებების და თავისუფლებების დარღვევას, არის მკაცრად მიუღებელი და ამასთან დაკავშირებით იქნა ძალიან დეტალურად განხილული ეს საკითხი ჩვენი მხრიდან. კეთის თემა თუ იყო ბატონო? დეფაქტო ხელისუფლება მოგახსენებთ, დეფაქტო ხელისუფლების მხრიდან დაფიქსირებული იქნა, რომ ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების ორსანტია ოტობაიას მიმართულებაზე და ხურჩანაბაკევის მიმართულებაზე დახურვა იგეგმება. ამასთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციების და ჩვენი პოზიციაც არის, რომ ეს უკიდურესად შეზღუდავს და გაართულებს ზოგადად ადგილობრივებისთვის გადაადგილების თავისუფლებას და ყოველდღიურ ყოფაცხოვრებას. თუმცა მათ აპირებენ, ანუ მათი განცხადებით ისინი აპირებენ, მაგრამ ჩვენი იმედი გვაქვს, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის მეშვეობით, ჩვენი აქტიური ცენტრალური მთავრობის აქტიური მუშაობით ეს პრობლემა, ეს საკითხი იქნება გადახედილი.